ჩვენ ქვეყანას რომ ძალიან დიდი პრობლემები აქვს, ეს ყველასათვის არის ცნობილი, მაგრამ მე მინდა განსაკუთრებით თქვა მაინც ჭიათურა და ჭიათურის რაიონი, სადაც ეკოლოგიური თვალსაზრისით არის უმძიმესი მდგომარეობა. ყველაზე საშინელება იყო ის, როდესაც მე გასული წლის მაისის თვეში სრულიად შემთხვევით გავაკეთე ჩვენი სასმელი წყლის ანალიზი ქუთაისში და აღმოჩნდა უზარმაზარი დაბინძურება. ბევრი დაპირებები მოყვამ ჩემი საჩივრის შემდეგ, არ დარჩენილა არც ერთი ინსტანცია, სადაც არ მქონდეს მე შეტანილი განცხადება. ყველა ერთმანეთს აბრალებს და ბოლოს გამოვიდა, რომ ადგილობრივმა უნდა გააკეთოს ყველაფერი. როდესაც ადგილობრივს ვეკითხებოდი, ჩვენ არა გვაქვს თანხები ამობენ, იმათი შემოწმებაც არ მოხდა, რომ თქვათ შეიძლება დადგინდეს ანალიზი და შესაძლებელია რომელიმე წყაროთი ვისარგებლოთ. ან აბრა ჩამოკიდონ რომ არ დალვით. მე ვკითხავდი მას რომ თქვა რა აქვს კერძოდ ჩვენი სოფლის მიმართ გეგმაში, თქვა წყალი პირველ რიგში.